Gogo gogo shatala Rachelama dakhata Rachelama dakhata Gavirts gamivali lamazo Aras mgitkhava rastros Aras mgitkhava rastros Aradam chdeba satkameli Tugis sitqava sarametqavi Tugis sitqava sarametqavi Shesine vigo amaki Hamasama intsenu misheli Hamasama intsenu misheli Satkamel severagi bedavame Mishavelegenatsavale Ragine dodara samerachi Nedavaragametsani Chemi barali rashia Tugi bedis baralia Tugi bedis baralia Radedan shevkhudit ertamanets Nugaragovan epsat kamels Nugaragovan ebashen sat kamels მადლობა ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სიმღერა. ჩალობიო და ყველასი დარწმუნებული ვარ. საოცარი სიმადლობა. თორნიკე დადიანი და სიმღერა არაჩვეულებრივი შესრულება, არაჩვეულებრივი ბატონი ჯუმბერ ამანათაშვილის უკდავის სიმღერა, რომელიც ჯუმბერს სიმღერა. ნამდვილად. მოგესალმებით, მოგესალმებით. ივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. უღმესი მადლობა მოწვევით. ერთი მადლობა მოგზანებით. მადლობა, რომ მოგწერთ. ისტორია ხო არ გავიხსენოთ ამ სიმღერის შექმნის? აი, ძალიან საინტერესო ისტორია აქვს მართლა, მე უკვე მოვისმინე. საათაშორის ეს სიმღერა არის დაწერილი 1988 წელს. ახალი დაბრუნებული ვიყავი ჯარიდან, 22 წლის ვიყავი მაშინ. და ეს გოგონა სადაც ცეირნობდა, ხა უბანს არ დავასახელებ. მე და ჩემი დაკალი ყოველთვის იქ ეგრე ვთქვათ, ვაბირჟავებდით იქ მის გამო ველოდებოდით. ნუ გამოისეირნებდა და მართლა იგვერც ჩამივლი და მაგრამ იმდენად მომხიბლელი იყო და ლამაზი იყო, სათაშორის ჩვენ თვალებით ვაფიქსირებდით ერთმანეთს, რომ ანუ მისგანაც იყო ეს რაღაც კონტაქტი, ხო? კი, აუცილებლად და ყოველდღე ხდებოდა ერთი დეგმა, მაგრამ გაცნობით არ გამიცნია. როი, რატომ? აი დღესაც არსებობს ეს ადამიანი ჩვენ შორის დადის
ალბათ იცის ეს სიმღერა, ალბათ უყვარს, მაგრამ არ არიცის რომ ეს გმირი არის, ამ სიმღერის გმირი არის. ეს მე მგონი დამნაშავლია, უნდა იცოდეს. უნდა გავაგებინო. უნდა იცოდეს ამ სიმღერის. რომელი უბანი იყო ბატონო ჯუმე? კარგი, თორი. უმღეროთ, წავ სერენად და უმღეროთ. ჩვენ ჩავერთვით მოკლედ. და ხმას წელი გავიდა ისე. თორნიკე, ძალიან ბევრი ადამიანს აქვს ეს სიმღერა ნამღერი, მათ შორის რა ვიცი რომ გავხსენოთ ძალიან ბევრი ეკა მამალაძე თუნდაც გავხსენოთ ნინო ქათამაძესაც აქვს ნამღერი როგორც ვიცი, ძალიან ძალიან ბევრი და კონკურსებზეც ძალიან ხშირად ვისმენთ ამ სიმღერას, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე ესეთი დიდი პოპულარობით სარგებლობს შენი შესრულებით ეს სიმღერა მილიონებით, სადღაც 3 მილიონი და მე მგონი ნახო ნანა. ჩემი და მარიამ ხუცურაულის რომელიც გარკვეული თუ გავითვალისწინებთ ქართულ ბაზარს 3 მილიონი ნახვა YouTube-ზე საკმაოდ დიდი ციფრია, ხო? ბევრისთვის საყვარელი სიმღერა გახდა ეს სიმღერა და საერთოდ საიდან გაგიჩნდა იდეა, რომ ეს სიმღერა გემღერა და როგორი ხო სიმღერა ჩვენ ჩავწერეთ მე და მარიამა 2010 წელს ერთ-ერთი ესეთი ესე იგი მეზობელი არქის კონკურსისთვის, რომელმაც საკმაოდ დიდი ესე იგი წარმატება მოგვიტანა მე და მარიამს და შემდეგ უკვე უცხოეთში ქონდა ბევრი გასვლები ამ სიმღერით, რომელიც აი რა ვიცი, ძალიან დიდ პოპულარობით, ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს. მინდა ვთქვა, რომ ეს სიმღერა და საერთოდ ჯუმბერის შემოქმედება არის ძალიან, აი ახლა მაგალითად შემოსვლისას რო ლაპარაკობდით, ძალიან ბევრმა თქვენმა თანამშრომელმა არიცოდა, რომ ეს სიმღერა ეკუთვნის ჯუმბერს და ეს მე მგონი დიდი პატივია, იმიტომ რომ აი რაღაცა სახალხოთ რო გავახოლმე სიმღერა ასე ვთქვა და ხალხურად რო აღიქავენ ან რაღაცა ასე იგი პირდაპირ კომპოზიტორს ვერ აწერენ ხოლმე ამ სიმღერას, ძალიან დიდი მოპოვებაა მე მგონი, ძალიან დიდი ადამიანური ესე იგი დაფასებისა და აი ეს სიმღერა 2010 წელს ჩავწერეთ, ძალიან ბევრი ისტორია მაქვს ამ სიმღერასთან, ეს სადღაც მე აღარ მღერი ასე ვთქვათ ოფიციალურად და პროფესიულად არქიტექტორი ვარ მე პროფესიით და მაგრამ ეს სიმღერა დარჩა ჩემს ცხოვრებაში როგორც ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი ჯუმბერის დამსახურებით, რომ აი თორნიკე და სიმღერა უცლებად. და სწორედ ამ სიმღერის დამსახურებაა, რომ შემდეგ შენ კიდე სხვა სიმღერები გააკეთე და ჩაწერე. კი, ძალიან ბევრი ისტორია გვაქვს ჩვენ მე და ბატონ ჯუმბერს გაკეთებული გვაქვს, ესე იგი ძალიან მისი ერთ-ერთი ყველაზე კარგი სიმღერა ჩემთვის ეს საიდუმლო იყო სიმღერა, რომელიც ძალიან ბევრი ადამიანი მღეროდა, ეკა მამალაძე, დარეჯან გულიაშვილი ასე შემდეგ, რომელიც ჩვენ გავაკეთე ჩვენეული ვერსია, რომელმაც ასევე ძალიან დიდი პოპულარობა მოიტანა უფრო საზღვარგარეთ და არა საქართველოში. ბატონ ჯუმბერ, ძალიან ისე ხშირად ამბობენ ხოლმე და აკრიტიკებენ ხოლმე, რომ აი არიწერება ახალი სიმღერა და ამ ხშირად არის ახლა ესეთი ტენდენცია, თითქოს ძველი ჰიტი რაღაც გათანამედროვებულ ვარიანტებს სთავაზობენ ქართველი მომღერლები მსმენელს, ხო? რამდენად მე ვიცი, რომ თქვენ ძალიან ბევრი სიმღერა გაქვთ ისეთი, რომელიც არ არის გაჟღერებული და დევს ჩაულებრივად, ხო? როგორ ელოდებათ? რამდენი სიმღერა გაქვთ დაახლოებით თქვენს მუსიკალურ ცხოვრებაში დაწერილი? გამოქვეყნებული არის სადღაც 70 სიმღერამდე. ეს უკვე ძალიან მაგარია. კი, ეს უკვე გამოქვეყნებული და თუმცა ძალიან ბევრი არ არის ხო გამოქვეყნებული. კი, დაწერილი არის საკმაოდ ჯერ ახლები, რომელიც არ ელოდებათ. რა, ელოდებით ვინც ვთქვათ კარგად შეასრულებს, თქვენ ირჩევთ ხოლმე ამ დროს შემსრულებს. აი ეს პროცესი როგორია თქვენს თავაზობთ სიმღერას? აი თუ მომეწონება მომღერალი და გავიჟდები და გადავირევი ან ანსამბლი აუცილებლად მოვიწევ მათ სიმღერაში და ეგრეთ ვთქვათ რეალობა გახდება ამ სიმღერის. უნდა ველოდეთ მალე ვთქვათ რომელიმე ახალი სიმღერის გამოჩენას. მალე აი რა იქნება. ანუ არის უკვე თემა რო ვთქვათ ვინმესთვის ამზადებთ. არ ვიცი ველოდოთ ახალი სიმღერის გამოჩენას და პროცესი ახლა. მინდა გითხრათ რომ აი თამთაც ხვიტავა რომელიც სიამაყით ვიტყვი რომ აი ჩემი აღმოჩენილია რა ნუ დავადგი თვალი და გადავირია და დღესაც ჭკუა მეკეტება მის ყოველ გამოსვლაზე და თამთაც ყიტავა შეფოთაშორის შემდეგ ჩარტოში ძალიან დიდი ბედნიერებაა ჩემთვის ამ ადამიანის ამ მომღერლის მოსმენა. აი მაგალითად მისთვის დავწერე და დავწერე და წერდა მთელი სიცოცხლე დავწერ. აი ესევე მთელი სიცოცხლე. ეს რაზეა დამოკიდებული? ხასიათზე, ხმაზე, ტემპზე, აი რა გაძლევთ თქვათ? აი მომღერალისგან რა მოდის ყველაზე მთავარი ემოცია? იცით რა? პირველ რიგში სიმპათია, მერე მისი ხმა უნდა მომწონდეს, მერე აი უნდა ამაფორი აქვს, უნდა ყველაფერს შეეხოს, აი უნდა გავგიჟდი ამ მომღერალზე. და აი შეიძლება მე რე სპეციალურათაც დავწერო, შეიძლება კი რა დავწერ სპეციალურათაც და თუ არის ისეთი სიმღერები, სადაც თქვა სხვა მომღერლები მესმის, ვისაც მე ვიცნობ,
მოვიწევ მას. შეიძლება ფოტოს შორის რო შემოვედით, შევთანხმდით რომ ერთ სიმღერას მეც გავაჟღებ. აუცილებლად, აუცილებლად. კარგი შეთანხმება მოხდა. ერთი სიურპრიზი ელოდება, ძალიან დიდი ბოდიში რომ გაწყვეტინებთ. ჩვენს ბოლო ჩარტვაში ერთი პრემიერა, თქვენივე შესრულებით, ავტორის შესრულებით, ეს კიდევ ერთი ძალიან მაგარი ამბავია, როცა თვითონ ავტორი ასრულებს სიმღერას და ბოლო ჩარტვაში პრემიერა იქნება ჩვენს გადაცემაში. პირადად ვასრულებ მეც ვბედავ ჩემს სიმღერას. რა კარგია, მოკლედ ჩვენ გვიხარია ჩვენთან ერთად ხართ. მადლობა თორნიკე სამსაოცარი შესრულებისთვის. კიდე არაერთ სიმღერას მოისმენს ჩვენი მაყურებელი. არ გემშვიდობებით.